მეუმღერი ამ მელოდიას დავცეკვო ამ ლამაზ ცეკვარს რომ შეგიქმნა ილუზია რომ ეს არის იუმორის თული გადაცემა და არა პოლიტიკური მაგრამ პოლიტიკური გამარჯობა მეგობრებო, ფორმულას ეთერში თქვენ უყურებთ 22 ეპიზოდს გადაცემისა კვირაში ერთხელ მიშა მშულდაძესთან. უცხოეთის ამბებით დავიწყებ. ელონ მასკმა Starship SN8 გამოსცადა. ეს არის უზარმაზარი ხომალდი, რომლითაც მარსზე უნდა წავიდეთ. ოდესმე, მალე. ამ ექსპერიმენტის მიზანი იყო ხომალდი 12.5 კილომეტრზე აფრენილიყო, შემდეგ ამოტრიალებულიყო და მუცლით დაეწყო ვარდნა და შემდეგ ისევ გასწორებულიყო. ანუ ეს აინტერესებდათ, მუცლით რომ ვარდება იმ მომენტში თუ გაასწორებდნენ. ექსპერიმენტი წარმატებით დასრულდა და ამ უზარმაზარმა ხომალდმა მანევრირების საოცარი შესაძლებლობები აჩვენა. ბოლოს აფეთქდა. ეგრეს უნდა მომხდარიყო. ჩაფიქრებული იყო. რაც შეგვეხება ჩვენ. გილოცავთ ერთ პარტიულ პარლამენტს. ბევრი ვიშრომეთ, ბევრი უბედურება გამოვიარეთ, მაგრამ 30 წლიანმა მუხჩაუხმელმა შრომამ შედეგი გამოიღო და ერთ პარტიული პარლამენტი დავდეთ. გუშინ მეათე მოწვევის პარლამენტი შეიკრიბა ოპოზიციის გარეშე. ოპოზიციის ნაწილი არ შევიდა პარლამენტში. ნაწილი უფრო არ შევიდა. ანუ ელისაშვილი, იოსელიანი რესპუბლიკელები არ შევიდნენ და დარჩები არაფრი არ საერთოდ. აი ასე გამოიყურებოდა მეათე მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა. ქართულ ოცნებას მინდა მივმართო. იმდენი თავისუფალი ადგილი გაქვთ, აწი შეგიძლიათ გავრილოვი ბრატებთან ერთად ჩამოიყენოთ. პირველი სხდომა პრეზიდენტმა გახსნა. პრეზიდენტზე ხუმრობა მობეზრებული გვაქვს, ამიტომ გადავიდეთ, გავიარეთ. შემდეგ სიტყვა უხუცეს დეპუტატს ლადო კახაძეს გადაეცა. ლადო კახაძემ მოქალაქეებს პირად ცხოვრებაში წარმატება გვისურვა. რაც დაგუჩენია ის გვისურვა. ესეც სადღეგრძელოა პრინციპში, მაგრამ ლადოსგან უფრო ისეთ სადღეგრძელოებს ველოდით. მოდი ვისაც აქ ყოფნა უნდოდა და აქ არ არიან. ვინც აიაროს, ჩაიაროს, კაი თვალით შემოხედოს, შემოსვლა გადაწყვიტოს. პარასკევს ქოცები სიამაყით აზიარებდნენ ნიუსებს კელი დეგნანი პარლამენტის პირველ სხდომაზე მივიდაო. ხო და რა უმერი ამერიკის ელჩმა? კაია ერთპარტიული პარლამენტიო. რა თქვა? სხვათა შორის მხოლოდ ელჩის მისვლა არ გახარებიათ, აზიარებდნენ ნიუსებს, რომ პარლამენტში პატრიარქის თანამოსაყდრე მივიდა. სხვა სასულიერო პირები მივიდნენ. მანდატურები, ჟურნალისტები, ნიჭიერის ერთ-ერთი ნახევარფინალისტით შეუჩნევიათ. ზებრა მივიდა. დიახ, პირველ სხდომაზე ლეიბორისტების მანდატით მივიდა ზებრა. ნამდვილი ზებრა კი არა, ზებრის ფორმაში გადაცმული კაცი იყო. თორე ნამდვილი ზებრა რომ ისულიყო, შეუშვებდა. ვინ გაუბედავდა? ქართული ოცნება პარლამენტში 90 დეპუტატით იქნება წარმოდგენილი. 91-ით თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ირაკლი კობახიძე 2-ია. ალეკო ელისაშვილმა მოლაპარაკებებზე მეორე ირაკლი კობახიძე აღმოვაჩინეო. ეგ რა არის ალეკო? რამდენიმე დღის წინ მეცნიერებმა მექსიკის სანაპიროსთან აქამდე უცნობი სახეობის ვეშაპი აღმოაჩინეს. მართლა. ისე ახალი მიკრობის აღმოჩენა გამიგია, ვირუსის აღმოჩენა გამიგია, აი ძალიან ღრმა წყლებში მცხოვრები პატარა თევზის აღმოჩენა გამიგია. აი ამ ხელა ვეშაპი. აქამდე როგორ ვერ შევამჩნიე. დინოზავრებზე დარწმუნებული ვართ, რომ
როგორ ჩანს, ალეკო ჩემს გადაცემას ხშირად არ უყურებს, თორე აქამდეც ეცოდინებოდა, რომ ირაკლი ყობახიძე ორი არსებობს. ერთი Android-ზე მუშაობს, მეორე iOS. პირველმა ირაკლი ყობახიძემ განაცხადა. აი Android-ზე რომ ის მუშაობს. მივიღებთ კანონს, რითაც საარჩევნო რეგისტრაციას გაუუქმებთ პარტიას, რომლის ლიდერიც საკონსტიტუციო ცენზს ვერ დააკმაყოფილებსო. ის იყო ჩავფიქრდით ნეტავისია საუბარიო, რომ ირაკლიმ დაამატა მიხეილ სააკაშვილზე ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ. ნორმალური სახელმწიფო რომ ვიყოთ, ვიკითხავდით, რას ქვია რეგისტრაციას უუქმებთ პარტიას, რომელსაც 27%-იანი მხარდაჭერა აქვს. მაგრამ არა, სხვა რაღაც გვაინტერესებს ჩვენ. გასული 8 წლის განმავლობაში აი რამ შეგიშალათ. და მეორე შეკითხვა, მხოლოდ ნაცმოძრაობას კრძალავთ თუ ნაცების ანასხლეტებსაც? ხელისუფლებას ჯერ კიდევ აქვს იმედი, რომ ოპოზიციის ნაწილი პარლამენტში შევა. ოპოზიციაშიც არიან ადამიანები, ვის მზად არიან შევიდნენ თუ შეთანხმება დადგება. მე ასეთ გამოსავალს გთავაზობთ. ვისაც პარლამენტში შესვლა გინდათ, ქუთაისის პარლამენტში შევიდეთ. ქართული ოცნების დეპუტატები ჯერჯერობით იხტიბარს არ იტეხენ. ერთპარტიული პარლამენტი პრობლემა არ არისო, მაგრამ რამდენიმე დეპუტატს ეყო სინდისი ეღიარებინა, რომ ასეთი პარლამენტი ცოტა ტეხავს. საქართველოს სარაგბო ნაკრების ყოფილმა კაპიტანმა დავით კაჭარავამ განაცხადა, ქართული ოცნება პარლამენტში მარტო რომ ზის, ეს სამწუხაროა მთელი საქართველოსთვის. ადამიანურად მართლა მესმის კაჭარავას გულის ტკივილის, მთელი ცხოვრება 6 ერში მოხვედრაზე ოცნებობდა და ერთპარტიულ პარლამენტში. ბედნის ირონია ხო გინდა, რომ ამ დროს იმ 6 ერშიც მოხდა რაგბი. ამ პოლიტიკური ალიაკოთის ფონზე ოცნების მაღალ ჩინოსნებს ახალი კონკურენტი გამოუჩნდათ. ელისო ბოლქვაძე. რომელმაც ისეთი ლიქნა დადო, რომ აქედან ეტყობა შორს წავა. თავარია, თავში არ უნდა აუვარდეს და შრომა უნდა გააგრძელოს განვითარება. იმიტომ რომ ამ მიმართულებით მართლა დიდი კონკურენცია ესე პარასკევ დილის დუდმა გამოხვედი და რაღაცები და ჰოპ ეგრევე სტარი ეგრე არა. ნახავთ, თქვენ თვითონ ნახავთ. მოკლედ, ელისო ბოლქვაძემ 8 დეკემბერს გახსნა საჯარო ლიქვნის სეზონი. ბიძინა ივანიშვილი, ციტირებ, როგორც ჭიგო ვაზს. ისე შეეხიდა სახელმწიფოში. კარგია, ქალბატონო ელისო, არ არის სუდი, მაგრამ შეგახსენებთ, რომ განათლების მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა ბიძინას 16 თაყაიშვილი უწოდა. 16-დან ჭიგომდე ჩამოქვეითება შეიძლება არ მოეწოდოს ბატონ ბიძინა. თუმცა დასაწყისისთვის კარგია. ელისომ პარლამენტის პირველი სლომის შემდეგაც გამოიჩინა თავი, ანუ რომ მორჩა სლომა მერე კიდე გამოვიდა სალაპარაკოდ. 8 წელში გინდათ რომ აშენდეს ქვეყანა, ისევ ციტირებ. 8 წელში გინდათ რომ აშენდეს ქვეყანა. ომი რომ არა გაქვთ, არა ხართ კმაყოფილი. არა. არა ვარ კმაყოფილო. ომი არა გვაქვს, yes. ერთ ამბავს მოგიყვებით ქალბატონო ელისო და მე თქვენ გადაწყვეტეთ, ხალხი კმაყოფილი უნდა ვიყოთ თუ არა. რამდენიმე დღის წინ საქართველოს მოქალაქე უკიდურესი გაჭირვების გამო ცხინვალში გადავიდა და პოლიტიკური თავშესაფარი მოითხოვა. ანუ პარიზში კი არა. გერმანიაში გასაქცევი ფულიც აღარ აქვს ხალხს. ოკუპირებულ რეგიონებში გარბიან. ვაგრძელებ ელისო ბოლქვაძის თემას. ელისო ბოლქვაძემ ეკონომიკურ პრობლემებზეც ისაუბრა. ხშირად სუპერმარკეტში ვხედავ ძალიან ბევრ რიგებს, კვლავ ციტირებ. მე ვფიქრობ, სად არის ეს ბალანსი? როგორ არის? ვერ ვიხდი ფულს, იმდენი ხალხია და აბა ეს ვინ ხალხია? ქართველები არ არიან? ანუ როგორ ჩანს, ელისოს აზრით განამარტო ახლა ვცხოვრობთ ძალიან კარგად. არამედ 90-იანებშიც ყველა ადამიანი ძალიან კარგად ცხოვრობდა. ის ხალხი ქართველები არ იყვნენ პურის რიგებში. კარგით ელისო, ერთი დღისთვის საკმარისია, დაისვენეთ და ხვალიდან ახალი ენერგიით გააგრძელეთ. ჩვენც აქ ვართ. ისე ბიძინა ივანიშვილი არ დაესწრო პარლამენტის პირველ სლომას. ანუ პარტიის თავმჯდომარე არ დაესწრო სლომას, სადაც მხოლოდ მისი პარტია იყო. რატომ მიზეზი არ ვქვამთ.
ნაცების თვალით დანახვა არ უნდაო, ეგ ვერსია გამორიცხული. ჩვენ ვიფიქრეთ რა შეიძლებოდა ყოფილიყო ამის მიზეზი, გთავაზობთ რამდენიმე ვერსიას. პირველი ვერსია ასეთია, რომ იჯდა. თურმე ბიძინა რომ ზის ვერ გაუბედავს, ეხა ადექისადმე უნდა წავიდეთ რა. თურმე რომ ადგება ფეხსეოსა დგას, მარტო მაშინ შეუძლია ცხებს უთხრა რომ წავიდეთ. მეორე ვერსია ასეთია, თურმე ბიძინა არჩევნების შედეგებს არ აღიარებს და გაბრაზებულია. 55% ავიღე იძახის. გამიყალბაჟვანია. 300 ლარიან დახმარებაზე რეგისტრირდებოდა თურმე ინტერნეტ ექსპლორერით და გახსნას ელოდებოდა. ვინც არ იცით, შეგახსენებთ, რომ 300 ლარიანი დახმარების მისაღებად დარეგისტრირება მხოლოდ ინტერნეტ ექსპლორერით, აი ამ ბრაუზერით შეიძლება, მხოლოდ. ახალგაზრდებს არ გემახსოვრებათ, მაგრამ ინტერნეტ ექსპლორერი ბრაუზერია, ეგეც Mozilla-მდე იყო რა ჯერ კიდე. Mozilla კიდე ახსოვთ. შეიძლება ახალი ვეშაპირო აღმოაჩინეს მაგის ყიდვას ჩალიჩობდა. შეიძლება უკვე ნაყიდი აქვს ტრანსპორტირების დეტალებს ავადდება. ესაა ჩვენი ვერსიები და სიმართლე თუ გაინტერესებთ, COVID-ის ეშინია არ გამოდის გარე. ახლა პატარა გადახვევა. პური გაძვირდა და კონკურენციის სააგენტოს მინდა მიმართო. არც კი გაიფიქროთ მიზეზის დადგენა. არ გვაინტერესებს. გვკიდია არა. უბრალოდ არ გვაინტერესებს, მიხდით. სხვადასხვა რამეა. სანამ გადაცემის მეორე ნაწილზე გადავალ, ორიოდე სიტყვა მინდა ვთქვა ჰიბერნაციაზე. ჰიბერნაცია. ანუ დედამიწაზე, იქ სადაც ზამთარში საკვების მოპოვება შეუძლებელი ხდება, ზოგიერთმა ცხოველმა დაამუღამა ჰიბერნაცია. ანუ სასიცოცხლო პროცესების დროებით ღრმა დათრგუნვა და შესაბამისად ენერგიის დაზოგვა. ზამთრის ანუ კრიზისის დასრულების შემდეგ კი ჩვეულებრივ ცხოვრებას უბრუნდებიან. არ არსებობს ეკონომიკა ჰარვარდში არ უსწავლიათ, მაგრამ რაღაცნაირად მიხვდნენ, რომ კრიზისის დროს განსხვავებულად უნდა მოიქცე, ხო? ანუ სიცოცხლისთვის რა მჭირდება? ენერგია. ენერგიისთვის რა მჭირდება? საკვები. არ არის საკვები? მაშინ დავიძინებ. არქტიკული მიწის ციყვი მიხვდა ამას. და ასე ცხოვრობს. მე მგონი ჩვენებური დათვიც მიხვდა ამას. ახლა ვნახოთ როგორი იქნება საქართველოს 2021 წლის ბიუჯეტი. აი ამ გაგანია პანდემიაში და ეკონომიკურ კრიზისში. მოკლედ, დღევანდელი გადაცემის ჩასაანალიზებელი თემა იქნება საქართველოს 2021 წლის ბიუჯეტი. მომჭირნეობის წელი. საქართველოს ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ 2021 წლის ბიუჯეტზე საუბრისას განაცხადა, ეს მომჭირნეობის წელია. ბუნებრივია, დავინტერესდით კონცეფტს როგორ ესმით მომჭირნეობა და გავეცანით ბიუჯეტის პროექტს. ხო და 2021 წელს მთავრობა ხარჯებს 2 მილიარდ ნახევრით ზრდის. აი ეს. გაზრდილი ხარჯების დაფინანსების მთავარი წყარო ახალი ვალის აღება იქნება. ანუ 5 მილიარდ 270 მილიარდ ლარს ვიმატებთ ვალად 270 მილიონს. 5 მილიარდ 270 მილიონ ლარს ვიმატებთ ვალად 2021 წელს. 10-დან 8 სამინისტროს დაფინანსება ეზრდება. 2021 წლის ბიუჯეტი სარეკორდო დიდი 18 მილიარდ 400 მილიონი ლარი იქნება. რა თქმა უნდა, საგარეო ვალის აღების ხარჯზე. და ეს არის მომჭირნეობის წელი. მომჭირნეობისკენ დაიკიდე ერთხელ ცხოვრობთ მაგის დედავაყირებია. და თუ ეს კამრების შემოჭერის პოლიტიკაა, მაშინ ეს კამარი დოლჩე გაბანას ბოლო კოლექციიდანაა და ნასესხები ფულითაა ნაყიდი. აბა თუ გამოიცნობთ პანდემიასა და ეკონომიკურ კრიზისში, რომელია ის ერთადერთი უწყება, რომელსაც შესამჩნევად მართლა უმცირდება ბიუჯეტი. დიახ,
ეკონომიკის სამინისტრო. შეიძლება ნათია თურნაო იმიტომაც თქვა ხელმომჭირნეობის წელია რომ მოატყუეს ხვებსაც უმცირეთ. მაგრამ არა ქალბატონო ნათია, თითქმის ყველა უწყება გულაობს 2021-ში თქვენი სამინისტროს გარდა. აქაც აწარმოეს საქართველოში რო იყო იბერიის გარწყნების პროექტი, ხო გახსოვთ? მაგას მოაკლდა დაფინანსება თორე ხელფასებზე არ ინერვიულობ. ყველაფერი იქნება ისე ლამაზად. ახლა გეტყვით ერთ პუნქტს, რომელიც სამ უბედურებას შეიცავს. ბიუროკრატიის სახელფასო ფონდი 60 მილიონი ლარით, მილიარდ 610 მილიონ ლარამდე იზრდება. უბედურება პირველი, ამ ურთულეს ვითარებაში ბიუროკრატული ხარჯები არ მცირდება. უბედურება მეორე, საჯარო სექტორის სახელფასო ფონდი იგივე კი არ რჩება. კაი ჯანდაბასო რო თქვა, არა, იზრდება. უბედურება ნომერი 3, ჯანდაბას 60 მილიონი ზრდა, აქამდე თურმე მილიარდ ნახევარს უხდიდით ამ უსაქმურებს. საჯარო მოხელეების ნახევარზე მეც გულისხმობთ ამ უსაქმურებში. მესმის რომ პანდემიის დროს ყველაზე მეტად საჯარო მოხელეები დაზარალდნენ, იმიტომ სახში ჯდომა და ხელფასის ტყუილად აღე მართლა საშინელია. ფსიქოლოგიურად წარმოიდგინე რომ საკუთარ თათა მუდმივი კონფლიქტის წყაროა. ეს 60 მილიონიანი ზრდა ალბათ მორალური ზიანის კომპენსაცია არის, რა? მართლა წარმოიდგინე ერთ დღეს იღვიძებ და გეუბნებია რომ სამსახურში აღარ უნდა იარო და ხელფასს აიღებ ჩვეულებრივად. ხო შეიძლება გაგიჟე. ყველაზე მეტ ფულს 2021 წელსაც ჯანდაცვაში დავხარჯავთ. ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი 5 მილიარდ 560 მილიონი ლარი იქნება. ვინმე ხო არ ხართ ქართული ჯანდაცვით უკმაყოფილო? ხო, ძალიან კაი, იმიტომ რომ ბიუჯეტის თითქმის მესამე ჯანდაცვაზე ვხარჯავ და ძალიან მეწყნება ვინმე რო უკმაყოფილო. ბიუჯეტის პროექტის მიხედვით საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი 95 მილიონი ლარით იზრდება და 900 მილიონი ლარი ხდება. თავდაცვის ხარჯების ზრდის საწინააღმდეგო არაფერი მაქვს, პირიქით, ოკუპირებული სახელმწიფოს თავდაცვისთვის ძალიან ცოტაა 900 მილიონი ლარი. შედარებისთვის 2017 წელს ამაზე ოდნავ მეტი დახარჯა დაცვის გაძლიერებაზე მანჩესტერ სიტიმ. მართლა. ან ჩვენ ვაკეთებთ რაღაცას არასწორად. ან მანჩესტერ სიტი. то შანსია ან ჩვენ არ გვეშინია სათანადოდ რუსეთის. ან მანჩესტერ სიტის ზედმეტად ეშინია ლივერპულის. რაღაც ეგეთი ხდება. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ სალომე ზურაბიშვილის სიტყვებს, რომ არც ჯარი გვყავს, არც იარაღი გვაქვს, გამოდის, რომ წელს არაფრის შენახვა 90 მილიონით მეტი დაგვიჯდება. ვიდრე შარშან. პანდემიის გამო იმდენად გაძვირდა ყველაფერი, რომ არაფერიც კი გაძვირდა. არაფერს იგივე ფასად ვეღარ იყიდა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიუჯეტი 13 მილიონით მცირდება. ნუ ეს გასაგებიცაა ხა. მცოცავი ოკუპაციის პირობებში დასაცავი გარემოს ფართობი ყოველწლიურად მცირდება. ყველაზე მცირედით იზრდება პროკურატურის დაფინანსება, სულ რაღაც 100,000 ლარით. აი ესაა ნამდვილი დაუფასებლობა. არა აი მეტი რაქნან. იჭერენ ყველას ვიზეც ეტყვიან. პოლიტიკური ლიდერები გინდა, კარტოგრაფები გინდა, აქტივისტები, აი მეტი რაქნან მარტო. რა გინდა, წავიდნენ ამ ქვეყნიდან ემიგრაციაში. მარტო უხერხულერა. შინაგან საქმეთა სამინისტროს რო უზდი დაფინანსება, ესენი ნაკლებს კადრულობენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს 30 მილიონით ეზრდება დაფინანსება, დიახ. აქედან 27 მილიონი ხელფასების ზრდა. დანარჩენი 3 მილიონი ხალხს მოხმარდება. ჩემი ინფორმაციით 2021 წელს მინერალური წყლის ჭავლით დაგვარბებენ ხოლმე. ცრემსადენ გაზს ჩაანაცვლებენ ანტიდეპრესანტი გაზით. რო ჩაყლაპა მეორე დღიდან ვარჯის იწყებ. მოწევას თავსანებებ, კიდევ ერთი უცხოენის შესწავლასაც იწყებ. კულინარიის კურსებზე შედიხარ და ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ბიუჯეტი 2 მილიონი ლარით უმცირდება. ამაში გეთანხმებით. ასეთი არჩევნების ჩატარება 2 მილიონით ნაკლებადაც შეეძლებელია. თავისუფლად. რაც შეეხება საზოგადოებრივ მაუწყებელს.
ძალიან კი გადაგეკიდეთ, მაგრამ აფერი პირადული, უბრალოდ ჩვენი გადახდილი გადასახადებია ხა, რა ვქნათ. პირველი არხის ბიუჯეტი 9 მილიონით იზრდება და 69,200,000 ლარი იქნება. ძვირფასო საზმაუელებო. გვესმის რომ ლარი ძალიან გაუფასურდა, პროდუქტები გაძვირდა, მაგრამ ჩვენს გაგვიგეთ, პანდემია მძვინვარებს, ეკონომიკა ჩამოქცეულია, საგარეო ვალი დასაშვებზე მეტი გვაქვს. წელს გვაპატიეთ გადასახადების გადამხდელებს, რომ სულ ეს იყო, მეტი ვერ შევძელით. ცოტას თუ გაიჭირებთ, გეყოფათ 69 მილიონი ახლა. ქუთაისმა 2021-ში 58 მილიონი უნდა იმყოფინოს და თქვენ 1174 ადამიანს 69 მილიონი როგორ არ გეყოფათ? 2019 წლის მონაცემებით საზოგადოებრივ მაუწყებელში 1174 ადამიანი მუშაობს. ქუთაისში 138,000 ცხოვრობს. ისე 9 მილიონიანი ზრდაც არ არის ცოტა. ამ ფულით თავისუფლად შეგიძლია დაიწყოთ ერთი ახალი გადაცემა 14 წამყვანით. ან ორი გადაცემა 7 წამყვანით. რავი. გადავიდეთ ყველაზე რთულ ნაწილზე. ვაჟა-ფშაველას სიტყვებიდან ტყე შეუნახე შვილებსა, მამა ხარ, შენი ვალია, აქედან მხოლოდ ორი სიტყვა დაგვრჩა, შენი ვალია. შენი ვალია 33 მილიარდი. ჩემი შენი, რავი. 33 მილიარდი, 33 მილიარდი და ამ ვალის დიდი ნაწილის გადახდა ჩვენ შვილებსაც მოუწევთ. ცოტა ტყე და აი 33 მილიარდიანი ვალი შემოგინახეთ შვილებო. რა ვქნათ, ბოდიში. ვაი. რა ვქნათ. საქართველოს 33 მილიარდიანი ვალიდან საგარეო ვალი არის 27 მილიარდ 700 მილიონი. ამდენი ლარი. ამ თანხიდან ნაწილი ვალად იმიტომ გვაქვს რომ ვისესხეთ და ნაწილი იმიტომ გვაქვს ვალად რომ ქოცები მართავენ ქვეყანას. მართლა. რაღაც ნაწილი არ გვისესხებია, ისე გვაქვს ვალად. სახელმწიფო აუდიტის დასკვნაში წერია. ვციტირებ. 2020 წელს ლარის გაცვლითი კურსის გაუფასურებამ მთავრობის ვალის ნაშთი 1 მილიარდ 840 მილიონი ლარით გაზარდა. 1 მილიარდ 840 მილიონი ლარით. საკუთარი აუდიტი ამას რო გეტყვის. ოპოზიცია რაღაც იზარ. წელს ლარი აშშ დოლართან მიმართებაში 13.6%-ით, ევროსთან მიმართებით კი 19%-ით გაუფასურდა. სწორედ ამ ორ ვალუტაში არის ნომინირებული საქართველოს საგარეო სესხების უდიდესი ნაწილი. ცხადია ეხლა რომ ტუგრიკებში არ გვექნება. იმათ ჩვენთვის სასესხებელი ფული იმათ არა აქვს და ვისაც აქვს, ეგეთი ვალუტებია. ხო და ეს რომ ლარი შემცირდა, საგარეო ვალი გაგვეზარდა. ანუ უბრალოდ ნორმალური მთავრობა რომ მოვიყვანოთ, რომელიც ეკონომიკურ რეფორმებს გაატარებს და ლარს გაამყარებს, შეგვიძლია რამდენიმე მილიარდი ლარის ვალი გავაქროთ. აქვე შეგახსენებთ, რომ წლების წინ ლარმა გაუფასურება რო დაიწყო და ხალხს კრედიტები გაუძვირდა, ბიძინა ივანიშვილმა გვირჩია პირადი ბანკირები დაიქირავეთო და ასეთი რაღაცები აღარ დაგემართებათო. ხო და ამ მთავრობამ მხოლოდ წელს 2 მილიარდამდე ვალი აკვიდა ლარის კურსის ცვლილების გამო. პირადი ბანკირი არ აიყვანეს ამათ ალბათ. არ დაუჯერეს ბიზნესს, არ დაუჯერეს, აი ეგ არის პრობლემა. მთავრობა ბიზნესს არ უჯერებს, არაფერს არ უჯერებს. მართლა ეხა პირადი ბანკი რო ყოლოდათ, ხო ის ხო დაუბალანსებდა ამას, ხო? რაღაცას იზავდა. ახლა კი რუბრიკა რანაირად. 18 მილიარდიანი ბიუჯეტიდან 5 მილიარდზე მეტი საგარეო ვალი რო არის, ამას თავი დავანებოთ. დანარჩენი 13 მილიარდი საიდან მოგვაქვს. ხო საინტერესოა. მთავრობა ფიქრობს, რომ 2021 წელს საშემოსავლო გადასახადის სახით ბიუჯეტში შევა 3 მილიარდ 600 მილიონი ლარი. 2019 წელს 20-ში კი არა, 19-ში კრიზისამდე ტურიზმიც რო ქონდა, სახლიდან გასვლის უფლებაც, საშემოსავლო გადასახადის სახით ბიუჯეტში შევიდა 3 მილიარდ 200 მილიონი ლარი. და ახლა გაისად 400 მილიონით მეც ელოდებიან. ხო და რანაირად 2019 წელთან შედარებით 1.2 მილიარდით მეტის მიღებას გეგმავენ დეგეგეთი. რანაირად. ანუ მთავრობა ფიქრობს, რომ თებერვლიდან სახლებიდან რომ გამოგვიშვებენ, ბიზნესებს ავაგუგუნებთ და დეგეგებს საშემოსავლოებში ვიფუფუნებთ, ვაფუფუნებთ მთავრობას. ანუ ჩვენს იმედად არიან ეს შემისებები.
ვეღარ ჩვენს იმედად უნდა იყვნენ, რა თქმა უნდა, ჩვენ ვარჩენთ მთავრობას, თავის სიპებიან, აიპებიან, სამინისტროებიანა, მაგრამ იანვარში მაინც ჩამოიტანეთ ვაქცინა ბიჭო მაშინ. აპრილის ბოლოს რო ავიცრებით, დარჩეი 8 თვეში საიდან მოგიტანოთ 5 მილიარდი ტექნიკი. საიდან? კარგი. კიდევ უკეთ რომ გადავიაზროთ რა ხდება, გამოვკეტეს სახლში, დაგვირიგეს 200 ლარი და იმყოფინეთო. საგარეო ვალი აიღეს და თვითონ ერთი თეთრიც არ მოიკლეს. ახლა ჩვენ ისე უნდა ავაგოგუნოთ ბიზნესები გაზაფხულიდან და ამათ შენახვაში ისევ მილიარდები უნდა ვხარჯოთ და ნელ-ნელა საგარეო ვალების გადახდაც უნდა დავიწყოთ, ხო? რომელიც იმიტომ დავიმატეთ, რომ თვითონ ერთი თეთრი არ მოიკლეს. და ამ ყველაფრის შემდეგ მემარცხენეებს უკვირთ, რომ გირშმა 4 მანდატი აიღო. მადლობა თქვით, რომ ვახო მეგრელიშვილი ზიაგო ხვიჩიას და იმ მესამის გვარი არ მახსოვს, მაგათი დიქტატურა არა. როგორ გვექცევით კერძო სექტორს, რა არის ეს ახალ? მადლობა რომ წელიწადში ერთხელ ჩვენგან 100 ვაჟი და 100 ქალწული არ მიყავთ ხოლმე. მოკლედ. რომ შევაჯამოთ დღევანდელი მთავარი თემა. კამრების მოჭერა კი არა, 2021 წელს ვგულავთ ტრისჯინაზე. მაგრამ ეს სადამდე მიგვიყვანს? არ ვიცით. რა, კოცების სტანდარტებით შეიძლება მართლა მომჭირნეობის წელია. ჩვენ ხო არ ვიცით, როგორი ბიუჯეტის მიღებას აპირებდნენ, რომ არა პანდემია. იქნებ 10 მილიარდის ესხებას აპირებდნენ, საიდანაც 5 მილიარდი რავი, სადღაც დაეხარჯათ ბოზებში. ვიცით. არ ვიცით და არ მინდა დღევანდელი გადაცემა ასეთ ნეგატიურ ნოტზე დავასრულო. ამიტომ ჩვენ გავედით ქუჩაში და გავლენებს რამე კარგის გახსენება ვთხოვეთ. ნახოთ ვიდეო. რა მოხდა კარგი 2020 წელს? რა მოხდა და შეიცვალა მთავრობა? კარგი, ძალიან ბევრი რამე მახსენდება შეიძლება. კარგი, რამე იყო რა კარგი? რა ვიცი, თუნდაც ის აი კორონა მახსენდება კარგი. 2020 წელს რომელი მთავრობა? 2020 წელს. კაი დროა რა ჩემთვის რა. თუნდაც ეს ოპოზიციის არ შესვლა მახსენდება კარგია. მაგაზე კარგი რა არის? ერთპარტიანი პარლამენტი დაგვრჩა. მაგაზე კარგი რა უნდა იყოს? ხო არ გუჭერდნენ და რა არ დაგვდებენ დეკრემენტი, რა ვიცი, ბევრი რაღაცა კარგი ხდება ჩვენთვის რა. ჩემთვის პირადად რა. კარგი რა მოხდა თავარი ეგარო ჯამსელაც რა. არ მაწუხებს ტკივილი და რაღაცა და ეს მომცა მეტი არაფერი. ხალხს აღარ ექცევიან ისე სატანურად და რაღაცა აღარ მეფობენ ხალხს რა. როგორც წინა წლებთან დაკავშირებით რა. ცხოვრება ჩვეულებრივია რა და ცხოვრება ისე უყურეთ როგორც არის რა. რა მოხდა კარგი 2020 წელს? ყველაფერი კარგი. არ ვიცი მასონა. არაფერი ამასვალი. არაფერი საერთოდ. ჯანმრთელი რო ვარ. არაფერი გაუკეთებია სამთავრობაზე. რა უნდა თქვა? ახლა ისეთი მომენტები იყო ცხოვრებაში, პირადულია უფრო, მაგრამ საერთო სახალხო რო ქვეყნისთვის კარგი ბევრი არაფერი. პირადული კი. აი, არაფერი არ მოხდა კარგი. რა მახსენდება კარგი 2020 წელს? ჩაობარა ეროვნულების არაფერი. ჩემი შვილი ჩაირიცხა უნივერსიტეტში. თქვენ გეკითხებით, ხა პირიქით რა მოხდა 2020 წელს კარგი? არ ვიცი. არაფერი არ ვიცი. არც ჩემთვის. კარგი რა მოხდა? არაფერი. საერთოდ? ასეთია ხალხის აზრი, არ ვიცი რამდენად პოზიტიური ვიდეო გამოგვივიდა, ამიტომ შავი დღისთვის ერთი კაი ამბავი მქონდა გადანახული თქვენთვის და ამასაც გეტყვით. ისნის რაიონის გამგეობამ ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობის პროექტის ფარგლებში ბერი გაბრიელ სალოსის გამზირის მეხუთე შესახვევის პირველ ნომერში უახლესი ტექნოლოგიით აღჭურვილი ახალი ლიფტი მოაწყო.
ამის მერე საოცრად გრძელდება ნიუსი. როგორც ინტერპრეს ნიუს ისნის რაიონის გამგეობიდან აცნობეს. ანუ ამა დაურეკეს კიდეცა. და ისნის გამგეობამ კომენტარიც მისცა, რომ აი დიახ 25 წელი. 25 წელი არ იყო ლიფტი იქ და ჩვენ გავაკეთეთ. აი ამ პოზიტიურ ნოტზე უკვე თავს უფლებას მივცემ დაგემშვიდობაზე. რავი, რაღაცა გამოჩნდება, არ შეგეშინდეთ. შევხვდებით მომავალ შაბათს ფორმულაზე. დიდი მადლობა.